შეხედით და რაღაც ხმები კი ისმის. არა. არა, ობობა, რა ხდება, რა ხდება? არა. ჰეი, მოგესალმებით, ჩემო მაყურებლებო, მე დღეს გადავიღებ Minecraft-ს გელკასთან ერთად, მაგრამ გელკა გარეთ არის გასული. ხო, გადმობა სახლის, მეგობრებო. აი ესეთ სახლში, არ ვიცი სად ვარ, საერთოდ მაქვს საჭმელი, ეგ ვიცი და Golden Apple, რაც ძალიან კარგი არის, შეჭამ. გემრიელი. ხო. და რაღაც მომიდა, რაღაც ვა, პოსი, მოდი, პოსი. ხო. ახლა გეტყვით, მაცია ფორმა. არ ვიცი, ახლა შევჩნიე მეც. მაცია, მაქვს ხმალი, რომელიც არის ძალიან მაგარი და ეფექტური. დაგიბრუნდით, მეგობრებო, მოვიდი აი აქ და ხედავ რაღაცას აი იქით. ხედავ რაღაცა დავინახე. განახებთ თქვენს, ნახე ხამურა როგორ დაფრინავს. აი ეს იგი იქით რაღაც ხდება. მოდი გავანგრიოთ აი ეს და ჩავიდეთ. არა, ნახეთ, რა უცნაური სოფელია. ნეტავ სადმო ხდი საერთოდ. არ ვიცი მეგობრებო, რატომ გადმოვა სახლეს არ. რა ვინიცინის? ჰა? ვინიცინის? არა. არა. მიცა. რაღაცის ხმა გავიგონე, მეგობრებო. მეგონი თქვენც გაიგონეთ. ნუ, არა. მოდი აკავდით. ჩანდაბა, რაც ცუდად არის აშენებული ეს სახლი. არა. შევიდეთ აი აქ, რა ხდება? აქ ჩოლები ადამიანები ცხოვრობენ, თუ არ ვცდები, მაგრამ არავინ არ არის. ეს იმას ნიშნავს, რომ აქ მონსტრები არიან. მეგობრებო, არის ზომბი აპოკალიფსი, მაგრამ არც ერთი ზომბი არ მინახავს ჯერ. და სად არიან? რა ხდება? შიტ, მეგობრებო, არა, ამას რას ვხედავ? გაჩდნენ და სპაუნდნენ, მეგობრებო, შეხედით და რაღაც ხმები კი ისმის. არა, ობობა, რა ხდება? არა, ზომბი აპოკალიფსია. ეს მამაჩემა გააკეთა, არ მჯერა. ნახეთ, რამდენი არიან იქ უბრალოდ, შეხედეთ. ამათ ჩვენ და შევებრძოლოთ, მაგრამ სკელეტონთან მე მგონი, რას აკეთებს ეს სკელეტონი, თუ არ ვცდები აი ეგ ქვია. და მოდით შევიფაროთ სახლში, რომელსაც კარები არ აქვს. კარები როგორ არ აქვს სახლს? ჩადაბა, მოდი აი ეს დავდგათ, მეგობრებო. ჩადაბა, ვიღაც მოვიდა. ზუბი, შეხედეთ, ანგრევს კარებს. მაინც ხმალი გვეჭიროს, მეგობრებო. და გათენდა. ეს კარგის ნიშანია. ჩვენ გავცელით ამდენი ხანი და ისინი უკვე იწვებიან. რა მაგარია. მე გადარჩენილი ვარ. ბოი. აიო, მაგრამ ვიღაც მაინც კიდევ ანგრევს. ჯანდა გამილა. ჰო. გუედი, სად ვარ? ა. წყალი ცოტა ხანი ვიბანაო. ა. მოკონ მონსტრები სადა სპაუნდნი. ეს ყველი ხარ. ეს ყველი. ეს ოდი ვოი. პოდიში. კარგია. ახლა შევჭაბოთ ეს. მეგობრებო, და გადაუშვეთ ამ ზომბი აპოკალიფსს. ნახე, არა, ეს რა არის? ნეტარას აკეთებს. ჩადაბა, ნეტარას აკეთებს. მოვედი მეგობრებო. ხო, აი ამ მონსტრზე გელაპარაკებოდით. ზომბი აპოკალიფსი როგორც იქნა დაიწყო. მაგას არ გულისხმობ, არამედ ჩემი მეგობრების გადარჩენა. და ჩემი მეგობრები ზუსტად იქ დასპაუნდნენ. დაღამდა. ეს ცუდის ნიშანია. მომიწევს ის ჩანდაბა. სოფელს უნდა გავეცალო ცოტა ხანი, რადგან მომიწევს ამ მონსტრებს შევებრძოლო. არა,
ეს ცუდის ნიშანია. გაიწიე თქვენს რაღა გინდათ, უკვე მივეჩვია თქვენს იმას. ჩანდაბა, რაღა უქნა? ჩემი მეგობრები იმედი მაქვს კარგად არიან და კარგად აფარებენ თავს, ხოლო მამაჩემი კი ამის თანაშემწეა. მამაჩემი ბოროტო მოქმედია, რომელთანაც მალე შეჯიბრება მომიწევს. ამიტომ არა, ეს მოსტრები უნდა გავანადგურო. მოდი აქ. აბა, მოდი, რა გინდა? რა? გავიქეც. ის რა არის? არა, ზუსტად ის არის. მამაჩემი შექმნილი. არა. ნუ, არა. აი შენ, კატი, არ მომიკარო. კატი, ძალიან გთხოვ, არ მომიკარო. შენ ვიცი, მამაჩემი შექმნილი ხარ. არ მომიკარო. ვა, არა, სათხარ, დავინახე, მოდი, აბა, მოდი, ბოქსი, მოდი, ბოქსზე დავდიოდი, მთელი სამი წელი, მოდი აქ. არა, საწავიდა, ვა, ნახელა პირი აქ. აბას ვერ მოვკლავ, არა. თუ შენ მოვკლავ, მეც მოკვდები. შენ მოვკლავ. კარგია, გაქრა. არა, მოვდევს. კატი აქედან. კატი. აბას რას ვთხოვ? აი შენ ჭამე. ესე ცეცხლე. არა. ნო. წადი აქედან. არ მომეკაროთ. არა. ხმალი. არა, რატო არის ვის? ჩემი კაცი უბრალოდ კვდება. ჯადაბა. აი შენ. წადი, გამეცალეთ აქედან. არა, მეგობრებო. არა. მოკლედ, მეგობრებო, იმედი მაქვს კარგი Let's play-ს ვიტყვი ასევე. ქელუკა ჩვენთან იყო, რომელიც ახლოვანებდა სხვადასხვა რაღაცებს. მოკლედ, მეგობრებო. საშიში. ესე იგი, მეგობრებო, ჩვენ ვართ ქალაქში, რომელშიც არის მომხდარი ზომბი აპოკალიფსი და ამას უნდა გადაურჩეთ და გავათავისუფლოთ ჩვენი სოფელი. შედეგი ნაწილი მალე გამოვიდა, ახლა გიმოდ 0-ში გადავედ, ისაც ანუ რა ქვია მაგას? გიმოდ 1-ში გადავედი და მოუკლეს მაგას არ ვიყვი, არ მოუკლივარ, სამატყობში წევალითო. ხო, და მეგობრებო, შედეგი ეპიზოდი, ვისაც კიდათ, აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო და გამოხატეთ თქვენი როგორ თქვა, თქვენი ემოციები კომენტარით. ხო, აზრებიც ასევე. და მოკლედ, დღესაც სულეს იყო, მეგობრებო, ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, ნუ სკი მალე გვეღირსება, გამოიწერეთ ჩემი არხი და გაუზიარეთ მეგობრებს. ჩვენ კი შევხვდებით მომავალ ვიდეოში. ბაი-ბაი.